11 დღე არჩევნებამდე. Პოლიტიკური პარტიების საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაშია, სავარაუდოდ პიკს უკვე მომავალ კვირას მიაღწევს. Ჩვენი დღევანდელი მიმოხილვის ფოკუსია პოლიტიკური პარტიების საარჩევნო კამპანია. Წინა საარჩევნო კამპანია, როგორც წესი, საარჩევნო სუბიექტების მიერ გამარჯვების მიზნით ჩატარებული საჯარო მოქმედებების ერთობლიობა, საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია წინა საარჩევნო აგიტაცია. Ჩვენს ფოკუსში ხშირად ხდება მართველი გუნდის კამპანია, დღეს კი ყურადღებას იმ პლატფორმებს მივაქცევთ, რომლებიც არიან პრეზიდენტის კარტის ხელმომწერები და საზოგადოებრივი აზრის კვლევებით ლახავენ 5%-იან ბარიერს. Ამომრჩეველთა გულის დაპყრობას პარტიები სხვადასხვა გზით ცდილობენ ხოლმე. Ოთხივე ოპოზიციური ბლოკი მართავს მეტნაკლებად მასშტაბურ შეხვედრებს, ნაციონალურ თუ რეგიონულ არხებზე გადის მათ სარეკლამო მხარდასაჭერი რგოლები ძირითადი სათქმელით. Საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის დროს მედიას აქვს ხოლმე განსაკუთრებული ინტერესი, ყურადღების ცენტრში ხვდება ყველაფერი, ვინ მიმართავს ამომრჩეველს, რა შინაარსის გზავნილები აქვთ მათ, შეხვედრის რა ფორმებს ირჩევენ, ამომრჩეველს ხვდებიან დახურულ გარემოში თუ მიმართავენ კარდაკარის პრინციპს, ვინ რამდენს ხარჯავს საარჩევნო კამპანიაში და ვინ რა შთაბეჭდილებას ახდენს ამომრჩეველს. დავიწყოთ ძლიერი საქართველოთი, ლელოს ლიდერები დასავლეთ საქართველოში არიან, დღეს ქუთაისში, გუშინ ბათუმში. Ბათუმში შეხვედრა დახურულ სივრცეში ჩატარდა დიდი ალბათობით, აქ მიზეზი ბათუმური წვიმა. Პირველი რამაც მიიქცია ყურადღება, შეხვედრა დაიწყო ახალი საიმიჯო კლიპის პრეზენტაციით. Video golში შეხვდებით როგორც მომღერლებს თამრიკო ჭოხონელიძეს, მერაბ სეფაშოს, გიორგი უშიკიშვილს, ასევე პარტიის ლიდერშიპს, მამკო ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს, ასევე ახალგაზრდებს, პენსიონერებს, დედებს, ბებიებს, შვილებს, შვილიშვილებს. ყველა მიდის არჩევნებზე და ამ ვიდეო გოლის მთავარი სათქმელი სწორედ ეს არის. Ამავე კლიპშია გასული არჩევნების დროს გამოყენებული სცენის რიმეიკი, ერთგვარი წინა კლიპში იმისთვის, რომ ახალგაზრდა მშობლებს შეძლებოდათ არჩევნებზე წასვლა, ბავშვებს იტოვებდა მამუკა ხაზარაძე, წელს კი ბადრი ჯაფარიძე დაიტოვებს, რომელიც მოგვიანებით პატარებს კონსტიტუციის საბავშვო ვერსიასაც უკითხავს. Რომელს უფრო მოუხდა ეს როლი, რომელი უკეთესი მსახიობია, ლელოს ამომრჩეველს ამაზეც შეექმნება შთაბეჭდილება. ცეცხლოვანი მუსტანგითაა კლიპში მამუკა ხაზარაძე, ვინც პოლიტიკას ადევნებს თვალს, იმას ემახსოვრება, რომ მუსტანგი უბრალო რეკვიზიტი არ არის, მასაც აქვს თავისი დატვირთვა და ისტორია. პირველად მის გამოჩენას მოყვა დისკუსია, რომ ეს მდიდრული ცხოვრების სიმბოლოა და უხერხულობას შექმნის ამომრჩეველთან, რომლის დიდი ნაწილი ღარიბია. ხაზარაძის არგუმენტი იყო ასეთი, რომ ფორდ მუსტანგი ასოცირდება სისწრაფესთან, სიძლიერესთან, ინოვაციურობასთან, მისი გარდამტეხი როლი აქვს მას შესრულებული ეკონომიკაში. ახლა კი ვნახოთ კლიპიდან ერთ-ერთი ფრაგმენტი. Აუცილებლად უნდა წავიდე არჩევნებს. მეც, მაგრამ ბავშვები ვის დავუტოვო. Წელს ბავშვებთან მე დავრჩები. გახსენდებათ, 9 კლას. 9-თა, 9 სხვა. 9 ნახვარი რომ დამარცხა 9 ჯერ გულში, ტრიჯინაზე 9 ჯერ მწარედ გავიცინებ. საქონზე. მაგარია. საქართველო არის დამოუკიდებელი ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო, რაც დადასტურებულია 1991 წელს. არ ვიცით, რამდენად შეძლო ბადრი ჯაფარიძემ პატარების დაინტერესება კონსტიტუციით. შეხვედრის მოდერატორი თითქმის უცვლელად არის მამუკა ხაზარაძე, ძირითად გზავნილებთან ერთად აქცენტი მან გააკეთა ბათუმთან და აჭარასთან კავშირზე. მისი ბათუმთან კავშირის ისტორია ასეთია. ჩემთვის ბათუმი არის განსაკუთრებული ქალაქი. ბებია ჩემი ანა და ბაბუა ჩემი პავლე, ზედმეტსახელად ჯაკო ერქვა, აქ შეხვდნენ ერთმანეთს. Და რომ არა მათი შეხვედრა, მე აქ არ ვიქნებოდი. და ჩათვალეთ რომ ნახევრად ბათუმელი ვარ. ისინი უნდა დავტოვოთ გაღიმებულები, ასე თქვა ალეკო ელისაშვილმა და აჭარული დიალექტით სადა პუბლიკის ხელში აყვანა. აი ამ აფერისტებს და ამ გადამგდებებს 12 წელია რომ ყველაფერში გადაგვაგდეს და ყველაფერში რომ მოგვატყუეს. სინამდვილეში ვგონი ვართ ბლაყვები. Და უნდა ვაჩვენოთ ამათ ცეირი 26 ოქტომბერს და ბლაყვი ვინ არის? აი ეგრე უნდა დავტოვოთ რიჟვაძე და ბიძინა ივანიშვილი გაღიმებულები. ბლაყვი ნიშნავს სულებს.
დასკვნით ნაწილში გამოვიდა სიტყვით კოალიციის ახალი წევრი, მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი საარჩევნო სიაში არ არის, მაგრამ ფაქტობრივად კოალიციის ყველა შეხვედრის დროს უთმობენ მას ხადია ტრიბუნას. მარგველაშვილი ამომრჩევლის დარწმუნება შეეცადა მისი გამოცდილებით, რომ მისი პრაქტიკა ასეთია, როდესაც შედის ის პოლიტიკაში, ხელისუფლების გადაბარება გარდაუვალია, ასე იყო 2003 წელს, ასე იყო 2012 წელს და ასე იქნება მისივე თქმით ახლაც. Ar copila și întreba, mei magalitat es tema și meșal. Zoriata, sam și șevedi, politica și da, șevțualet ma și heli supleba, oriata, storme și șevedi, da, șevțualet heli supleba, da. Roța mea politica și șevdivar, ese tira ca sebi, armeșli, va tuila ar șevdivar, homero, heli supleba, ar gat bolul. Gadmovi, pare chiar, gadmova ta nine, tache. Zogadat aprobirebuli practica, da politicosebi khshirad mimartaven aset metods, amitom regionebshi saarchono chasuli politikuri liderebi shansa ar ushoben rom aseti kavshirebis shesakhet istoriebi tamomchevolta gulebi moigon natisauri kavshirebis khsenebit. Dges ki rogos kitkharit, lelo ukve imeretshia liderebi mozametobis sakhalkho religiur dgesastsauze gamochnen monastris fonze, ak iqven natsionaluri mozdraobis liderebis. Ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ყურადღების მიქცევის უჩვეულო ფორმასაც მიმართეს. ხატია დეკანოიძემ და გიგი უგულავა მოცნების ბილბორდი გადაღებეს. ახლა დაჯარიმდებიან თუ არა ისინი ოცნების ეს ბილბორდები, აქვე კიდევ ერთხელ ვთქვათ, ყველაზე ამორალური შინაარსის გზამნილებად მიიჩნევა. Ამომრჩეველს ვაკის პარკში შეხვდა შაბათს ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა სოციალურ ქსელში რეზონანსით თუ ვიმსჯელებთ ჩვეულებრივისგან განსხვავებით ამ შეხვედრის მასშტაბურობა მიიქცია ყურადღება. ასეთი შეხვედრებისას ჩვეული რუტინაა, რომ გამოსვლების დროს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა პარტიის დამფუძნებელს და პატიმარ მიხელ სააკაშვილს. Patriotები, რომლებიც არ დანებდნენ 12 წლის მანძილზე, ასე დაიწყო მიმართვა თინა ბოკუჩავამ, ის მიესალმა სააკაშვილს, მანისაუბრა დაპირებების ნაწილზეც, როგორიც 14 მილიარდიან ფონდზე წვდომა, სააკაშვილის მილიარდიანი ფონდი ემიგრანტებისთვის, პენსიების უფასოყვების შესახებ დაპირებები გაახმოვანა. ასევე თქვა, რომ არჩევნების შემდეგ ქვეყანა ივლის ევროპისკენ და არ არის პოლიტიკური მართსაჯულების და შურისიების დრო. Მომავალმა კოალიციურმა დემოკრატიულმა ხელისუფლებამ უნდა იყუროს მხოლოდ წინ. Არ იქნება არანაირი პოლიტიკური შურისძიება. დამთავრდება ამ ქვეყანაში პოლიტიკური მართსაჯულება. Ახალი კოალიციური ხელისუფლება წავა მხოლოდ წინ. Იმისთვის, რომ საქართველომ გამოიყენოს ისტორიული შესაძლებლობის ფანჯარა. Ако вткват ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის კამპანიაში წელს ყველაზე ხმაურიანი სარეკლამო რგოლი, რომელმაც ააღელვა ოცნება, ეს არის რგოლი, სადაც წერია და ბილბორდები მოიშორე ბიძინა, მოიშორე ოცნება. Octombrie 26, აირჩიე ევროკავშირის პასპორტი და ევროპული კეთილდღეობა. Აირჩიე 14 მილიარდიანი ინვესტიცია საქართველოსთვის. Აირჩიე ერთიანობა. Მოიშორე ბიძინა. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა. ნომერი 5. ოცნებისთვის ეს სიძულვილის კამპანია, გარდა იმისა, რომ სახელმწიფო პროპაგანდისტულმა არხებმა უარი თქვეს მათ განთავსებაზე, იყო სხვაგვარი პასუხიც. ოცნება ამტკიცებს, რომ ამ კამპანიის საპირწონეს შექმნეს მათი ბანერები, სადაც ოპოზიციის ლიდერები ჰყავთ დატანილი ყელზე საბელი და სათქმელით, რომ მათ მართავს მითიური გლობალური ომის პარტია. Გადავიდეთ შემდეგზე, შთამბეჭდავი კამპანია აქვს კოალიციას ცვლილებისთვის. მელია გვარამია ხოშტარია და ჯაფარიძის გუნდმა სტარტი აიღო რუსთავიდან. გახსოვთ, ლიდერების განცხადებებში არ არის საარჩევნო დაპირებები, მათი გამოსვლების ძირითადი ხაზი გადის ემოციის გამოწვევაზე. ჩვენ ადრე ვისაუბრეთ ნიკა გვარამიას პირველ მიმართვაზე, რომელმაც მიმართა საზოგადოების ყველა ფენას, მასწავლებელს, მოსწავლეს, სტუდენტს, ლექტორს, ექიმს, პენსიონერს და ასე შემდეგ. Ყოველ კუთხეში ქონდა შეხვედრა ამომრჩეველთან ამ კოალიციას, ეს რუსთავის შემდეგ ერთ-ერთი მასშტაბური ყრილობა იყო. Ჩვენ გამოვარჩევთ ცოტნე კობერიძის მიმართვას, რომელსაც სოციალურ ქსელშიც დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ჩვენ ვართ თაობა, რომელიც გავიზარდეთ ჰიმზე, სადაც ვადიდეთ მთავარ ღირსებას.
თავისუფლებას. Ვამბობთ, დიდება თავისუფლებას და თუ ვინმე ვერ გაიგო, ვიმეორებ. Თავისუფლებას დიდება. Ჩვენ ვამბობთ, რომ თავისუფლება შედგება სიტყვა თავისგან. Ხელისუფლება ხელისგან. Როგორც ხელი უნდა ემსახუროს ჩვენს თავს, ისე უნდა ემსახუროს ხელისუფლებას, თავისუფლებას. Როცა ხელისუფლება თავისუფლებას არ ემსახურება, ის არის გასაშვები. Ის ილია ჭავჭავაძემ გვითხრა, ადამიანი რომელიც სულ რაღაცას ელისო, ვეძახით სულ ელს. Ჩვენ არ ვიქნებით სულელები, ჩვენ არაფერს დავლოდებით. Ცოტნე კობერიძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი. Რაც ეხება ვიდეო რგოლებს, კოალიცია ცვლილებისთვისაც ძირითად აქცენტს ახალგაზრდებზე აკეთებს. ბოლო ერთოში ორი რგოლი განათავსეს, ერთ შემოსში ყოველმოზარდები არიან გადაღებული ევროკავშირის და საქართველოს დროშებით. ასოციაცია გასაგებია. ამას კი მოუყვა უკვე პროევროპული აქციის კადრებით გაჯერებული კლიპი. ნანა მალაშხელს კადრით ქალი ევროკავშირის დროშით უკვე სიის პირველი ნომერია. ჩვენ ბოლოს და ბოლოს და ბოლო რამდენიმე ძალმა საქართველოს სამუდამოდ შეცვალა. Ჩვენ ბოლოს და ბოლოს დავდგით რეალური ცვლილებების ზღვარზე. დღეს ქართველი ხალხი არნახულად ერთიანი, ძლიერი და მიზანდასახულია. Და ამიტომაც მთავარი გამარჯვებაც ხელის გაწვდენაზეა. ქართველი ხალხი უარსეუბნება არსებულ მართველობას და ირჩევს გზას, რომელიც წინ მიდის. Არა მართველი ძალის ჩანაცვლებას, არამედ ფუნდამენტურ და ხელშესახებ ცვლილებებს. Tu შემოწირულობებს ნახავთ ფინანსური რესურსებით კოალიცია ცვლილებისთვის ყველაზე მეტი ფინანსური შესაძლებლობები აქვს მას მოყვება ლელოს ირგვლივ გაერთიანება შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ბოლო ადგილზეა გახალია საქართველოსთვის და ეს ეტყობა კიდეც მათ კამპანიას თუ არ ჩავთვლით პროგრამის და სიის პრეზენტაციას ამ პარტიას მასშტაბური შეხვედრა ამომრჩეულთან ფაქტობრივად არ ქონია უფრო კარდაკარის პრინციპს ირჩევენ ვინაიდან გახალია იყო გუშინ ფორმულას დღის სტუმარი და მიმოხილვა მასზე მოამზადეთ რომელიც ეთერში გავიდა დღეს ბევრს აღარ შევჩერდებით ამ პარტიას ამასობაში ზუგდიდში უკვე ემზადებიან ივანიშვილის მისაღებად დაიწყო უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომების გატარება ქუჩების გადაკეტვა ისე როგორც ხდება ხოლმე ყველგან სადაც ოლიგარქი შუშის კაბინეტ ჩადის რაც ეხება პოლიტიკურ საკითხებს დღესაც აქტუალურია პრეზიდენტის ინიციატივა ქარტიის ფარგლებში დაასახელოს ტექნიკური მთავრობა ჩვენ არ ვიცით დაზუსტებით პრეზიდენტი ამ საკითხზე შეხვდა თუ არა ყოფილ პრემიერს ნიკა გილაურს ის იმყოფებოდა დღეს ორბელიანების სასახლეში როდეს დაასახელებს ზურაბიშვილი თავის კანდიდატს ეს კვლავ უპასუხო გაუცემელი შეკითხვა მას ნათქვამი აქვს რომ სასურველია ის ითქვას არჩევნებამდე და მაინც ვინ წარმოუდგენია სალომე ზურაბიშვილის პრემიერად უარუად ვრცელდება ცნობები რომ ეს მსოფლიოში ცნობილი მეცნიერი ზაალ კოკაია ის 30 წელიწადზე მეტია შვედეთში მუშაობს კითხვა ასევე დაწყებული აქვს თუ არა მას უკვე კონსულტაციები და დაუჭერენ თუ არა მას მხარს ოპოზიციური პარტიები ჯერჯერობით პრეზიდენტის ტექნიკური მთავრობისადმი მხარდაჭერა გამოხატული აქვს კოალიციას ცვლილებისთვის ანუ ქარტიაზე ხელმომწერი 4 სუბიექტიდან სალომე ზურაბიშვილს მხოლოდ ერთის თანხმობა აქვს დანარჩენ სამ გაერთიანებაში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა ძლიერი საქართველო გახარია საქართველოსთვის ამბობენ რომ უჭერენ მხარს ქართულ ქარტიას მაგრამ ტექნიკურ მთავრობაზე საუბრის გადადებას ცდილობენ არჩევნების შემდეგ ამასობაში არჩევნებამდე 11 დღე რჩება ნახავთ როგორი იქნება დარჩენილი დღეები იქნება თუ არა კენჭისყრის დღე მაინც თავისუფალი და სამართლიანი ოპოზიციურ პარტიებსა და სადამკვირვებლო მისიებში საუბრობენ ზეწოლისა და დაშინების ფაქტებზე არჩევნების უკვე გაყალბების პროცესზე საუბრობს პრეზიდენტი ზურაბიშვილიც საერთაშორისო მედიასთან როგორი საარჩევნო გარემოა და იდენტიფიცირებული დარღვევები იქონიებს თუ არა გავლენას ამორჩევლის ნებაზე ჩვენ ვაგროვებთ ცნობებს და შემოგთავაზებთ ამ მიმოხილვასაც შემდეგში მანამდე კი წინ ორი მნიშვნელოვანი თარიღია ჯერ 20 ოქტომბერი სადაც უნდა გამოჩნდეს საქართველოს მოქალაქეების ნება რომ ჩვენი არჩევანი არის ევროპა და 26 ოქტომბერი როდესაც წდება ჩვენი ქვეყნის ბედი რჩებით ისტორიული მიზნის ერთგული თუ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკად ამ კვირის ბოლოს 20 ოქტომბერს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზებით იგეგმება მარში საქართველო ირჩევს ევროკავშირს ეს ალბათ იქნება ერთ-ერთი კულმინაციური ეპიზოდი პოლიტიკური სუბიექტები უკვე აცხადებენ რომ მარშს შეუერთდებიან